Hadi. Geçmeyin. Feda. Meda şorenam. Kural da o fikstire, tis pozitsiya. Rom ausilebelia. Ayam dagenileba. Gaukmeba, imito ro dagenileba ari. Pirveli kanosatina ardego da meore dagenileba khil sheuslit medias ganakhortselos tavisi მოვალეობები ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს ჩვენი უახლესი ისტორიის. ესეთი მეორე ჩვენ შევთავაზეთ მას, რომ იქნებ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, ასევე კომისიის წევრთან ერთად შეხვდეს მედიის ხელმძღვანელებს, იმიტომ რომ ის დადგენილება, რომელიც მას მიიღეს იმ რეჟიმში, რაც არ ითვალისწინებდა მედიასთან საუბარს, და ეს დადგენილება ძალიან ბევრ ხიფათს შეიცავს მედიისათვის, და აქედან გამომდინარე, ჩვენ ვთქვით, რომ არსებობს კონსტრუქციული გზა, სხვა დილით შეხვდნენ მედიის ხელმძღვანელებს, ვინაიდან კარგად მოისმინონ იმ რისკების, იმ ხიფათის შესახებ, რასაც მოიცავს ეს დადგენილება. მათ გვიცხრეს, რომ ბატონმა თავმჯდომარემ ძანა, რომ ის მარტო ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს და ეს გადაწყვეტილება უნდა შეათანხმოს კომისიის წევრებთან. მან გითხრა, რომ ის ჩვენ პასუხს გვეტყვის დღეს დაახლოებით 7 საათისთვის, აპირებენ თუ არა შეხვდნენ და გადასინჯავენ თუ არა ამ გადაწყვეტილებას, რომელიც ძალიან ახალია და გარკვეულ ასე ვთქვათ პრობლემებს შეიცავს. რა თქმა უნდა, მათ მიაჩნიათ, რომ ეს გადაწყვეტილება კარგია, ჩვენ მიგვაჩნიათ, რომ ეს გადაწყვეტილება ცუდია. არსებობს კიდევ რაღაცა მოსაზრებები. ახლა ჩვენ ფიქრობთ, დაველოდებით და იმის მიხედვით კიდევ დამატებით გეტყვით, ასე ვთქვათ, ჩვენ მოსაზრებებს. შოე, თქონდა ასევე ეს რეგულაციები გაუქმდეს და სანაცვლოდ ჩეს ომ რაღაცნაირად ჩამოწეროდეს ფუხილები, რაც აქვს მედიის მუშაობასთან დაკავშირებით, მისცეს ამას მხოლოდ მედიის რეკომენდაციის სახით და რაღაცნაირად გაფორმდეს მემორანდუმი, რომელზეც მედია საშუალებები დადებენ პირობას, რომ ისინი შეასრულებენ ამ წესებს. ამას ქონდეს მხოლოდ რეკომენდაციის სახით. კიდევაც ხო ვიმეორებ, გაუქმდეს, მოთხოვნა რომ გაუქმდეს ეს რეგულაციები და სანაცვლოდ შეფთანხმდეს რაღაცა წესები, ფორმულარი, მემორანდუმი, რაცნება მიდაარქვით, რომ ცესტო რეკომენდაციას უწევს მედიას იმისთვის, რომ რაღაცნაირად აი დაიცვა რაღაცა წესების არჩევნა უბნებზე. ეს იყო ასევე მეორე შეთავაზება. ხოლო შემთხვევაში დღეს 7 საათამდე ჩვენ ალბათ გვეცოდინება ცესკო რადარი თუ არა, რომ გადახედოს თავის ამ გადაწყვეტილებას, ერთი მხრივ მედიის ჩართვისთვის და ხვალ კიდევ ერთხელ ხდომაზე ამ ყველაფრის განხილვისთვის. და ეს არის, რაზეც იყო საუბარი. 7 საათამდე ალბათ უფრო მეტი კონკრეტული